Kovel Driuri, Economicuri da Business Digesti, Novaciebi, Pinansebi, Capitali, Pasebi, Quiris Mtavari Economicuri Tema, Stumartan Ertat, Economicsi, Radio Imedit Pirdapir Etershi. Țirdeba tu corectur debat, Levan Dreitzlis, Tavari Sapinaso documenti, Radom Mimar Tavskornis, Tavari Pinasisti Experts, Tamuot Kuatora, Premier Ministri Pinasta Ministma Pasuhis, Pasuhit, Rezgade Cemeshi, Economics, Studiashi, Irma Evral Zemushovski, Devart Homoge Salmobit. Notar Hatuma Biuget is Asar Moci Milioni, Cem Cirebam, Tavrobis Tomaze Dano, Satumza Experta Nazili, Pinasta Minist, Citruashi Adana Shaulebs, Harjebi Arm, Țirdeba, Teba, Pinasa Bisgada Nazile, Batavis Prev, Pinasta Ministri Experts, Mimar Tavs, Holto, Biuturi, Shepasebe, Bigaketon. Roman Kocelic is Gans Hadabebi aris absolutura titidan gamoțovili da upasuhis gebluase ehmaureba Nodar Khaduri eronuli bankis qopeli prezidentis Roman Kocelic is Gans Hadabas biudžetis korektirebastan dakavshirebit. Bato Roman Gocirici aketeps absolutura dupasuhis geblo ganzkhadebeps aketeps isetive ganzkhadebeps rogorts martavda sakartvelos ekonomikas kuponis dros chven namdulat chemamtsiret biudzhetis kharjet finatsili saministroebshi da utsqebebshi da amave dros namdulat imis gamo rom stikhia mokhta sakartveloshi chven gvitsebs tankhebis mimartva stikhiur ubedurebebze tu Gocirici skhvanairad moikcheva zalyan mainteresebs rogor ikcheoda is tundats mashi rotsa vitsepremieri iqo an tundats rotsa eronuli bankis prezidenti mets zalyan kargad makhsus da sakartvelos mosakhleobasats da gatsulit kurs машин энергиула Roman Gocirici, დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია, ასევე ტელეფონით რამდენიმე წუთში ჩაგვერთვა ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე. ერთად შევაფასოთ ეკონომიკური მოვლენები. სტუმარი ეკონომიკში. Patno Roman, gamarjoba, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მე მარტი პატარა კითხვას დაგისვამთ, რომ ძალიან მარტივად რომ იპასუხო ფინანსთა მინისტრმა თქვა, რომ როგორ მოიქცეოდით თქვენ ამ შემთხვევაში. Რას უპასუხებდით ნოდარ ხატურს? Ჯერდი ფინანსთა მინისტრს შევახსენებ, რომ როდესაც მე როლ ბანკში მივედი, გაცვლითი კურსი იყო 1 დოლარი 1.8 დოლარი და ჩემი მუშაობის პერიოდში გაცვლითი კურსი იყო 1.45 Lari, da, teli problema e, ne tau lari, ar gampare bolico, ki de o prometa, lari, ca o prometa. Imaši schoare alubai, obat normal, ne? Da, schoare alubai, schoare economica e, eronul bankis prezidenti schoare, finanța ministri schoare, anu realubas, cansa zulas, adamienebi. Arab, curs, sagareu factori, da, sagareu factori, omi, sagareu ta zulas, cel stam, sofriu crizi sebici, da, mi-u hedava damisa. Lari ar găsi pasurile bula da, erau multe băieți care zic că arăz drus și am tăiere bula, bolu atis le zgâmă la băși, tu ar ciocnit bolu orcel să soișat. Rezervele mă mi-a gătit apic, sâmi tăiere 300 miliarde dolari, tot gres rezervele băieți, ori în tăiere 300 miliarde. Și dașii milioane ce am tăiere. Ca să vă rog urmă, ce au dit cu un am concretul ce am tăiere, și zic că îi tăiere nu dar xadurist cu un imi se amarte. Și să vă rog urmă, apire bă, nu dar xaduri dăm tăiere, bă, mocțevas. Mașemde, crat, smat, ganat, schadesum, biuget, scharjeb, si am cirebden. Ce n-ar fi să odi tram de nici ce am cirebden, da, scharjebi? Magram, is, rom, harjebi, ce am cirebden, da, vala mi-ți oda, džerkides, stichi am de. Anu, am biuget, ce harjebi, arar, ce am cirebden. Arar, ce am cirebden, arar, ce am cirebden. Sașul Lebogog, pe data pe care și gave sau brut, pinesta ministre, si muat, gilez, Gheorghi, ca ca urce, da, mi-s gangavi, cu tu prodita detaluri informații, bat nu, Gheorghi, gamar, ce bat? Harjul tinerilor de biuget este rătăcit, poate ba igive ușurile, tumtă, câte ești, gaură mea obținută, dar mii dinari harjul prinții, de băs, poate spus am ministru evșe, ești mii dinari harjul pe cadă dis, de tinerilor de infrastructurile proiecte evșe, mai ceriste, kiși, de câte bisele cătăciți.
მაგრამ მაშინ ჯამში გამოდის რომ ხარ საერთო ჯამში გეკითხებთ ანუ თავარი პრეტენზია სწორედ არის ექსპერტთა ნაწილის რომ არ არის ხარჯების შემცირება და არ არის იტყუება დავშოთ ფინანსთა სამინისტრო და ატყუებს პრემიერ-მინისტრს ექსპერტების შეფასებებს მე კომენტარს წინაგდებად გავაკეთე მე რეალურად გეტყვით რა ხდება ხარჯების შემცირება თვითმიზანი არაზოს არ არის და ასეთი ქვეყნის ბიუჯეტის ხარჯების შემცირება თვითმიზანი არ უნდა იყოს მთავარია არის აქ საბიუჯეტო დეფიციტის კონტროლი როდესაც ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ის დანაკლისი რაც საგადასახადო შემოსავლებში გვექნება ჩავანაცვლოს სხვა ალტერნატიული წყაროების მათ შორის გრანტებით რომელიც დამატებით მივიღებ დონორებისგან მათ შორის იმ ლიცენზიებიდან მიღებული შემოსავლების რომელიც მიმდინარე წლის იანვარში მოხდა აუქციონები ჩადასრულდა აუქციონები და მიმდინარე წელს 150 მილიონ ლარზე მეტი უნდა მივიღოთ აიდანაც დაახლოებით 75 მილიონი უკვე მიღებულია სახელმწიფო ხაზინაში. ანუ ჩვენ ეფისკრივ ვნახეთ ალტერნატიული წყაროები იმისი, რაც დანაკლისი გვაქვს საგადასახადო შემოსავლებში. ამავდროულად მიუხედავად ამ ალტერნატიული წყაროებისა ჩვენ ფიქრობთ, რომ მიმდინარე ხაზებს ყველა ვარიანტში შევამციერებთ და ამასაც ვაკეთებ, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ 13 ივნისის თბილისში მოხდა საკმაოდ დიდი სტიქია და საკმაოდ დიდი თანხებია მის სალიკვიდაციო საჭირო, ჩვენ ამ სახელს საბოლოო ჯამში ბიუჯეტში არ ვამცირებთ და მივმართავთ სწორედ ამ სტიქიის სალიკვიდაციო და ინფრასტრუქტურული პროექტების საკითხებს. დასაგებია, ბატონო გიორგი, და მაშინ როდესაც არ არის დათვლილი ჯერ კიდევ ზარ არის ოდენობა, არის დაახლოებით ციფრზე ლაპარაკი, ეს იმას ხო არ ნიშნავს, რომ დავუშვათ კიდევ ერთხელ დავდგებით იმის წინაშე, რომ კორექტირება უნდა მოხდეს ბიუჯეტის, იმიტომ რომ ეს თანხები, როგორც ცნობილია, დახმარება ბიუჯეტის გავლით უნდა დაიხარჯოს. ბიუჯეტის კორექტირების საჭიროება თუ კიდევ იქნება ხარჯების დისკუსიით, ამას ჩვენ გავაკეთებთ აუცილებლად, მაგრამ ჩვენ ამ ეტაპზე დაახლოებით 80 მილიონს ვიზუალიზებთ ამ მიმართულებით, რაც მიმდინარე წელს ვიტყოდნენ სრულიად საკმარისი უნდა იყოს. სრულად აღდგენა იმ გზის, ანუ ახალი გზის მშენებლობა იქნება თუ ეს როგორც შესწავლის შემდეგ დადგინდება. საკმაოდ გრძელვადიანი პროცესია, რა თქმა უნდა 3-4 თვეში ვერ მოხერხდება. ამიტომ ჩვენ პირველ ეტაპზე რა აუცილებლობებიც იქნება იმისთვის საკმარის თანხას დევს ბიუჯეტში, ხოლო დანარჩენი ვერის ხეობის შემდგომი შესწავლა და იმის მიხედვით ახალი ინფრასტრუქტურის მოწყობა ამ ხეობაში იგივე ახალი გზის აღდგენა ეს ცოტა გრძელვადიანი პროცესებია, ამიტომ ეს წელი ეს თანხა საჭირო არ იქნება. ჩვენ თუ საჭიროებას დავინახავთ, რომ დამატებით რესურსია საჭირო, ჩვენ როგორც ცნობილია, დამატებით დაფინანსებას მიიღებთ დონორებიდან, გვაქვს რესურსი იმისა, რომ დამატებით გავზადოთ, ჩვენ დეპოზიტზე უფრო მეტ თანხას ვაგროვებთ რეალურად ეს და ვიდრე ვაგროვებთ ბიუჯეტში ცვლილებების შეტანამდე და ჩვენ შეძლოთ ეს თანხას გამოვიყენოთ. აქ მთავარი კიდე ერთხელ გავიმეორებ არის, რომ ბიუჯეტის დეფიციტი არ იყოს დაგეგმილი შეტანების მაღალი და ბიუჯეტის დეფიციტმა არ მოხდინოს რაღაც უარყოფითი გავლენები ქვეყნის ეკონომიკაზე. ხარჯების დავასრულებს თუ შეიძლება, ხარჯების შემცირება კიდე ერთხელ ვიმეორებ თვითმიზანი არასდროს არ არის, გამომდინარე კიდე რომ ხარჯების შემცირება თავისთავად ეკონომიკის დას კიდევ უფრო აფერხებს და ექსპერტების მიერ გაცხადებული იყო რომ სოციალური ხარჯები და კიდევ ინფრასტრუქტურა უნდა შემცირდეს უკვე. თუ რომელიმე ექსპერტს ისურს და მის გაზრახვაში ის არის რომ პენსიები არ დარიგდეს და ან რამე მაგის კავსი მოხდეს, ნუ ამას რა თქმა უნდა ვერ დაეთანხმება. და კიდევ ერთი, ბიუჯეტის შემოსავლები არის თორე დათვლილი ეროვნული ვალუტის ახალი კურსი და რა სხვაობა მოგცათ ამ ანუ შემოსავლების კუთხით? შემოსავლები გავყოთ რამდენიმე ნაწილად. მთავარი საგადასახადო შემოსავლებია, საგადასახადო შემოსავლები დათვლილია იმ რეალობიდან, რაც ეკონომიკურის და გვაქვს. ჩვენ საგადასახადო შემოსავლები პირდაპირ კურსზე რა თქმა უნდა არ არის მიბმული, იმიტომ რომ საგადასახადო შემოსავლების რამდენიმე კატეგორიიდან შედგება, ეს არის საშემოსავლო უსავლო გადასახადი, რომელიც უშუალოდ ხელფასზეა მიბმული საქართველოში ლარში გაიცემა და არა დოლარში, როგორც მოგეხსენებათ, აქციზი რომელიც ფიქსირებულია ლარში და არა დოლარში, მოგების გადასახადი რომელიც გასული წლის მოგებასთან არის დაკავშირებული, იმპორტის გადასახადი არის ბიუჯეტის შემოსავლების 1%-ზე ნაკლები, 100 მილიონამდეა დაახლოებით, შესაბამისად იმპორტის გადასახადი დიდ გავლენას რა თქმა უნდა ვერ მიიღებს. ახლა სხვა რამეს გეკითხები, ძალიან ბუნებრივია ისე იმპორტის გადასახადის დინამიკას დავინახოთ, რომ იმპორტის გადასახადი დაგეგმილი შედარებით ნაკლებია შემოსული, გამომდინარე იქიდან, რომ იმპორტის მოცულობა არის შემცირებული. კრედიტებიდან შეკითხეს ამ? ხო, აი კრედიტებიდან გადაფასება, რა გადაფასება, აი ბატონო დამასაკითხა. რა თქმა უნდა, კრედიტებიდან და გრანტებიდან ისაღები თანხები იზრდება ვალუტის კურსის გამო დაახლოებით 90 მილიონზე 21 თანხა არის, რაც კურსის ცვლილების გამო ის კრედიტები იზრდება, რაც უკვე ბიუჯეტში ქონდა კრედიტები და გრანტების ჯამში. თუმცა გარდა ამისა, აღსანიშნავია, რომ კურსის ცვლილების გამო ჩვენ ვალის მომსახურებას გვიზრდება ასევე და ამ თანხის დიდი ნაწილი სწორედ ვალის მომსახურებაში მიდის. რაც ეხება კრედიტებს, ჩვენ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს განმარტება იყო ფინანსთა მინისტროს მიერ გაცხადებული,
Garda imisă, rat bugetul cu conda, da, aflu, bit ormuz da puti milioane de dolari, mi-a tic credit, ic neba, es rat mau da, șemul da, erau unii bani de depozite, da, el mate, da, bugetul de depozite, da, ic neba, asta e, da, aflu, bit 8 milioane euro, da, mate, bit grantis mobilizează, da, mate, da, rumul da, tot bugetul. Rodisa, pireps parlament și șetana, spavroba bugetul. Parlamentul nu oșebat biuroze, upe, sau vreau doar canisle. Parlamentul biuro, parlamentul biuro, documentăm, mi-e răspuns că despre telebas, mi-e că am filmat traficul. Da, bolok, e Quilism Tavari economic urtima. Stumatanetat. Chuan sepirda bireterchi var chegasnut rom etershia gadatsema ekonomiksi studia jurnalisti Irma Berdze mushav chuan gadatsemi stumaria ekonomikuri gamitarebis tsentris khamtqvaneli Roman Kotseridze. Patno Roman tken moisminet finansta ministris moadgilis ganzkhadebebi byudzhetan dakavshirebit. Tkvaman rom byudzhetis kharchebi mtsirdeba. O, aman faktobrivat shemdeg aghiara rom byudzhetchi arabitari shemtsireba arxdeba da byudzheti ari zustat igive. Rații hot celis da sat scris. Anu bugeti harge bisem cire barom lis molodini iho, darom lis auzile beli iho, șem domi macroeconomicuri stabilizatii satuis, laris stabilizatii satuis, rom bugeti deficit șem cire boli iho, dar nagle bi riske bi copil iho, spus mi orna hevar și tegan sa cute bi cem domi, tot desas larze, clau da iți cabuda dațul la rogurs gasul period, ci rom că gana și șehodel iho, pro. Mă rog, telele de ghisea ministrul e berom, să se harge bi un cir debat. Magram ampulit așenda ahalit scalgaqanleba daușa tigive mtsxetashi. Biudjetshi, rame sheitsvala biudjetshi. Am tkvan guli sqotrobshi sakrebta gadanatsvlebi jami aritsvlebi. Natkvan ertimukhlidan ikhe gadatanel meore mukhshi, kholo premier-ministrma da finansa-ministrma mtavrobis stomaze ganatskhada, rom vinadan regionshi aris tuli vitareba da qvela sakhmtsipom sheamtsira biudjetis kharjebi. Shekvetsa kharjebi, amitom sakartvelots izulebulia rom kharjebi sheamtsiros. Şemde gupe răz miuțite da iam arastor interpretația ze da răzat şemde cuvinte samnistor sti aradecuatori cam acum au reba măcuat greșuca izule bunul legătne nu megiare bine atun buget iaris igive art certi tetrit buget is harci iaris art smeti art snaclebi magram buget iaris gătcile bituarese vede pirueli buget vinaidan ora si milioane buget iaris sa gata sa xatu şemu salubi şem cile buli da i chanas pe buli asu şemu salubit Chanas plebuli aris ehla ager tkves rom 45 milioane dolari ahali sesqi shemova magram es laris kurtan dakavshirebit kargat imokmedes mitro dolari shemova tskva laris kurtis qvar byudzhetis deficitia ki amavedo sar aramardo dolari shemuslazia saubari amed tlianobashi byudzhetis deficiti ar mtsirdeba da pirikit aka ariqo natkvami imis taobaze rom byudzhetis deficits ramova dirdeba byudzhetis deficiti byudzhetis deficitis ertadeti tsqaro sheamtsires 100 milioane sheamtsires chidavalis ageba samagerot 100 milioane chidavali gaizarda marto laris kursis tsulebit tu dolari agebuli iqo byudzhetchi 1.8 ekhla 2.2 ze gadaengarishos da titon aghnishta ministris momadgile rom 90 milioane dizdeba mukhta shemosavlebi ase vtkat იმდენი უცხოური ვალუტა შემოდის. მაგრამ საგარეო ვალების მომსახურებაც ხდება პარალელურად და არა ეს ამ აქ ლაპარაკია შე დეფიციტზე. საგარეო ვალუტის მომსახურება 53 მილიონი უდიდდება და არა 90. ამიტომ დამატებითი შემოსავლები შემოდის უკვე ბიუჯეტის დეფიციტის დაფინანსების წყაროებიდან პლუს იქნება ახალი შესხები აღებული ამიტომ ბიუჯეტის დეფიციტი მთლიანობაში იზრდება. ამ მთელი შინაარსი და მთელი ფილოსოფია აი ამ თითქმის ნახევარწლიანი საუბრისა რომ ხარჯები შემცირებულიყო და ამით შემცირებულიყო ბიუჯეტის დეფიციტი რათა შემდგომ არ მომხდარიყო ლარზეზეწოვა იგივე რაც მოხდა ამ ზედიზედ ორი წლის შემოდგომაზე
ეს პრინციპი არ იყო ჩადებული. ეხლა აბრალებენ მას სტიქიას, არავითარ კავშირში სტიქია ამასთან არ არის. სტიქიის სალიკვიდაციო ფული ისედაც დევს ბიუჯეტში, არსებობს სარეზერვო ფონდი მთავრობის, არსებობს სარეზერვო ფონდი პრემიერ-მინისტრის, არსებობს დახმარების ფონდი, რომელიც ევროკავშირმა გამოყო, შემოდის გრანტები და საკმაოდ დიდი რაოდენობის ფული შემოდის შემოწირულობების სახით კომერციული სტრუქტურებიდან. მარტო ბიუჯეტის ასე ვთქვათ კორექტირება მისი გაჯანსაღების მიმართულებით არ მომხდარა. ამიტომ არის გამოსაყოფი ორი რამ. ეს დემაგოგიური ინტერპრეტაცია, საზოგადოების მოტყუება. მე მჩება ეჭირო მყუდებიან მინისტრებიც, რომლებმაც ცუდად იციან ეკონომიკა. და ფინანსთა სამინისტრო, აი ახლა რაც მოვისმინეთ, ეს იყო აბსოლუტურად დემაგოგიური საუბარი. რატო? იმიტომ რომ სანამ არ ჩავეკითხეთ, რომ თქვენ დაუსვით სწორი შეკითხვა. კურსის ცვლილებიდან გამომდინარე, როგორ შეიცვალა ბიუჯეტი? Ambos, sunt cita, sașemusavle, gada sahade, și bugetii ar fi cula. Kimadam, sașemusavle, gada sahade, și modis, larșil, romel cursi, sunt levazi la barak. Ea care s-au bari, uchote, da mirebuli, grantebi, da uchote, da mirebuli, seshebi, romlebi, bugetii, agricoli, sva cursit. Ehla, gadi de boli cursi, șem tuvași, rad, amatebi, ce musaval, smi, mă uchote, milioane. Sana, marčavek, itchet, asit, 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 ჩავუ კომენტარეთ მანამდე არ ამოღერღარო ბიუჯეტში შემოდის 90 მილიონი სწორედ აი ამ კურსთან სხვაობის გამო. ანუ ყველანაირად ცდილობენ რომ საზოგადოება შეიყვანონ შეცდომაში და იძულებული ვართ ეხლა აი ამათი ასე ვთქვათ ეშმაკობები განვარტოთ ჩვენ. ნასლად იმისა რომ აკეთოთ საქმე. რაში ჭირდებათ ბატონო რომან თუ ეს დაუშვათ პრობლემას აგვარებს ეს აი ესეთი გადანაწილება და ეს მოაგვარებს კრიზისს დაუშვათ რაზეც იყო. რა პრობლემას აგვარებს? ისო განათლების სამინისტრო 12 მილიონი წავართვით. ეს აგვარებს პრობლემას? ახლა ისე ვიტყვიან, ცითა სტიქი არ ვარ მომხდარიყოთ. ჩავთვალოთ რომ სტიქის ფული არის. სტიქის პირველადი სალიკვიდაციო ფული საკმარისია მხოლოდ ევროკავშირის მიერ გამოყოფილი 3.5 მილიონი ევრო, ეს დაახლოებით სადღაც 8 მილიონი ლარია და დავუმატოთ საქართველოს ბანკმა 1.3 მილიონი გადარიცხა მისი ჯგუფიდან, ბიზნეს ჯგუფიდან. დაახლოებით 15 მილიონამდე შემოსული არის მხოლოდ და მხოლოდ დახმარებების სახით ამ მოკლე პერიოდში და მიმდინარე სამუშაოებს. ეს ყოფილი. რაში აწყობს მთავრობას ესე რომ დავსვათ კითხვა რომ ერთიდან მეორეში გადატანა საერთოდ არ მოახდენდა კორექტირებას ბიუჯეტის ერთი მხრიდან მეორე. იმიტომ რომ არასწორად დაგეგმა ბიუჯეტი. ამაშია საქმე. და თუ ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის ფულის გადატანა არის აუცილებელი, მაშინ რატომ გეგმავდი 12 მილიონით მეტს იმის საქმეა განათლების სამინისტროში, იუსტიციის სამინისტროში, რატომ არის რაღაცებს ჩამოაგდეს, მაგალითად სახელმძღვანელოებზე საუბარი, ხო, კიბოდ, რატომ არ უნდა დაიბეჭდო სახელმძღვანელოები? მაშინ თუ ინფრასტრუქტურაში ფული გაკლდებოდა, ისე დავანებოთ თავი. სტიქიური უბედურებების შემთხვევისათვის არსებობს ფონდები და აი ამ სტიქიით ცუდ ბიუჯეტის გამართლება არის დემაგოგია. Da, ai am stechia, m-aș fi ușuela, da, am văzut nicita stechia mohta. Arari se stă. Ori mizezia, da, s-a hrănit, ori e regiunea. Nu, ta vedea în arasul adică obiul ce da, gheg milita, me ore, infrastructura lui Hajebi, gaziul, da. Și el va la risc de vorba ce este gama gaziul, gaziul, da. Și el va ora de verde, da, gheg mes, da, îi spune romelii stau, da, pe urmă, tot gama copilul ar opni să amas. Anu, pactia rom, bugetis, sakmo, solduri, națili, erti, s-a ministru, da, gadadis, me ore, s-a ministru. Este unia, toba, da, gheg maoba. Magram, ეს ვასაკითხებ რომ თლიანობაში სულ სხვა მოლოდინი იყო იგივე სავალუტო ფონდისგან, მსოფლიო ბანკისგან, საერთაშორისო ორგანიზაციისგან, აქ რომ ეს დემაგოგიურია, იცით რა, ჩვენ რომ შევაშავა, რომელი ბიუჯეტი შევკეთოთ, პენსიები შევკეთოთ, რომელ პენსიაზეა ლაპარაკი 10 ლარიანი მათემატიკურ ადმინისტრაციულ ხარჯებზე იკეთებოდა ყოველთვის აქცენტი რომ 10 ლარიანი, 10 ლარიანი პენსია, რომელიც სექტემბერში დიდი ხანია შეჭამა ხო ინფლაციამ, რომელი ჯობია არ მომატებოდა ამ ადამიანებს 10 ლარი პენსია და ლარი იყოს 1.75, რაც იყო 6 თვის წინ. ნებისმიერი ადამიანი შეიკვეცავს ასე თქვა თავისი ბიუჯეტიდან შემოსავალს, თუ დათვლის რა უზარმაზარი ზიანი მიადგა მის ოჯახებს ლარის გაუფასურების გამო. ამიტომ ეს არ არის რა თქმა უნდა მხოლოდ შიდა პრობლემების, არის საგარეო ფაქტორები, მაგრამ როდესაც ლარის გაუფასურების საკუთარი მიზეზები ვერ დაინახეს და საგარეო ფაქტორი იძახეს წლების განმავლობაში, აი ახლა სტიქიის ფაქტორით უნდა სხვა რაღაცნაირი ცოდვების ჩამოწერა. არა, აქ დასახელდა ორი მიზეზი, ერთი ეს გახლავთ რეგიონში შექმნილი რთული ვითარება და მეორე სტიქი არის გამოც მოხდა ბიუჯეტის რეგიონში შექმნილი რთული ვითარებიდან გამოძრა სომხეთი, აზერბაიჯანი, მოლდოვა, ყველგან მოხდა დასტაბილურობა, ყველგან მოხდა ბიუჯეტის შეკვეცა, რეალური შეკვეცა და იმის საქმეა. ანუ ბიუჯეტის შეკვეცა ამას შველის ამ საველი დოკუმენტის
სავალუტო კრიზისი. აბა რა ხდება საბერძნეთში? საბერძნეთი ინგრევა და ევროზონიდან აგდებენ. ზუსტად იმის გამო რომ დაიწყეს უზარმაზარი საბეუჭოთო ხარჯების გაბერვა. ესე იგი 16 მაგი და ზუსტად ჩვენნაირად იქ ხელფა იქ 16 მაგი ხელფასი აქვს 12 და კიდე მე-13 ხელფასი მე-14 დეპუტატებს ministrების ხელფასთან მართებაში 16 ხელფასი აქვს და ისა რა ქვია ყოველი მესამე ადამიანი არის ამ პენსიონერი ამ ბიუჯეტიდან ღებულობს სოციალურ დახმარებას ეკლესიაც კი საბიუჯეტო ორგანიზაციაა და თქვენ ადარებთ ახლა საბერძნეთსა საქართველოს ასე იწყებოდა საბერძნეთში ასე იწყებოდა ამიტომ ბიუჯეტის გაბერვის პროცესი 2.5 მილიარდით გაიბერა ხონათესა და 1000 სუბსიდირება რომ ხდება. სო ან სოფლის მეურნეობაში 2 მილიარდი, რომელიც ჩაიდო სოფლის მეურნეობაში 2 მილიარდით მეტი პროდუქცია ვაწარმოებთ? რა მეტი ვაშლი მოყავს თუ მეტი ყურძენი? გასაგებია. ამიტომ აქ საუბარია ჯანსაღი ბიუჯეტზე. როდესაც ჯანსაღი ბიუჯეტია, ამ შემთხვევაში არ არის საფრთხე რომ გაუფასურდეს ვალუტა. ვალუტა გაუფასურდება მთელი საბიუჯეტო სიკეთე იმ წუთას იყრება წყალში. იმიტომ რომ ვალუტის გაუფასურება ნებისმიერი ადამიანის და შემდგომაზე რატო უნდა ველოდოთ ასე ვთქვათ დაწოლას ლარზე? რომ ჩვენ ძალიან მწარე გამოსილება გვაქვს. ბიუჯეტი აი ზუსტად 2013 წელს ვერ დაგეგმეს სწორად. დიდი სოციალური ვალდებულებები აიღეს, იგივე ჯანდაცვის თუ სხვა პროგრამები, რომლებიც ზოგს მოწონს, ზოგს არა, მაგრამ გაადიდეს სოციალური ხარჯები, დაწყებული სასოფლო მეურნეობის სუბსიდიით და აღმოჩნდა, რომ მათ აკლიათ 600 მილიონი ლარი. დღეგედან ვერ შემოვიდა 600 მილიონი. ეს არის 2013 წლის დეკემბერი. 600 მილიონი აიღეს ძველი ნაშთებიდან, რომლებიც 1 მილიარდამდე იყო და საგარეო ვალის გასტონურას მომხმარდებოდა, გაუშვეს ნოემბერ-დეკემბერში ლარი საშინდად დაეცა. დღევანდელზე უარესი შედეგი იქნებოდა, ოღონდ ეროვნულმა ბანკმა ნოემბერში, უბრალოდ დეკემბერში 220 მილიონი და იანვარში 14 წლის იანვარში 220 მილიონი ინტერვენცია განახორციელა. 440 მილიონით ლარი დაიჭირეს. რა თქმა უნდა, ვიტყვით, კი მაგრამ ეხლა რატო არ გააკეთა ინტერვენცია? იმიტომ რომ ჯერ ეს ფული დაკარგა და მეორე საგარეო შოკები არ იყო. ეროვნულმა ბანკმა დაინახა რომ ეს იყო საბიუჯეტო პრობლემით გამოწვეული ლარის დევალვაცია და ამ შემთხვევაში ინტერვენცია გამართლებულია. და ნუ რა თქმა უნდა ამ რაოდენობის გამართებული არ იყო ლარი, მაინც უნდა მიეშვა და გაუფასურება უნდა მომხდარიყო, მაგრამ ვერ გაბედა, იმიტომ ძალიან დიდი იყო ზეწოლა და შანტაჟი და პროვოკაციაში ადანაშაულებდნენ. ზუსტად იგივე გამეორდა. ზუსტად იგივე გამეორდა 2014 წელს, მაგრამ არ იყო. ეხლა იგივე გამეორდა 2014 წელს პირველ ნახევარში ფული ვერ დახარჯეს. ეხლაც ასე არ შემოვიდა. უცხოეთიდან არაფერი არ არის შემოსული და ლარზე იმიტომაც არის ზეწოლა, რომ უცხოური გრანტები და სესხების გეგმა არის ჩავარდნილი. არ შემოდის ვალუტა. მე ეს ყველაფერი. ეს არ შემოდის ვალუტა, რისი ბრალი არის დაგეგმილი? ვერ ასრულებენ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს. არ ხარჯავენ აქ და ამიტომაც არ შემოდის. არ შეუძლია სწორედან ერები ჩატარება, ტექნიკის მობილიზება, მენეჯმენტი არ არის, გადაწყვეტილების მიღება უჭირდება. ამაზე ხო იყო არაერთხელ საუბარი, რომ პრემიერმაც მოუწოდა შესაბამის განაცხადებს. ხო, მოწოდება კაია, მაგრამ არ მუშაობს მოწოდება. და შემდეგ რა მოხდა შარშან? შემდეგ დეკემბერში და ნოემბერში გაუშვეს ორმაგი ხარჯები, დაიწყო ლარის დევალვაცია და ანუ ეს არის საშინაო ფაქტორი, ამას დაემთხვა უკვე საგარეო ფაქტორი, გარეშოკები და შემდეგ წავიდა პროცესები. ეხლა რა ხდება? ეხლა დღეს რამდენია დახარჯულება? შედით ნაში მოვჯიში. 4.1 მილიარდი არის დახარჯული. ნახევარი წელი თავდება. ჩვენი ბიუჯეტი არის 9.575 მილიონი. ანუ თქვენ ამბობთ რომ დასახარჯით ხანხად არ რჩება. ისევ მიდის ის ჩამორჩენის პროცესი შემდეგ. რაც შაშანდელი პრობლემასთან გვაქვს. ისევ დეკემბერი ისევ გადაურიცხავენ ერთბაშად ამ თანხებს და შემდეგ იტყვიან იცით რა, ლარის დევალვაცია კიდე მოხდა ზედიზედ მესამე იმის გამო რომ სტიქია ის უბედურების აღსაკვეთად ფული დავხარჯეთ ან რაღაც ახალს მოიგონეთ. მაგრამ ეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა თქვა რომ ეს არ არის იმ მოდენობის თანხა რომ ამან დავშოთ გავლენა მოახდინოს ლარის კურსზე გურისხმობ დახმარებებს სტიქიის შედეგების ალიკვიდაციო. მე ვამბობ თავრობა ყველანაირად შეეძება რაღაც თავი იმართლოს. ამიტომ იყო საჭირო და ამიტომ მურჩევდა ყველა და ჩვენ ყველა ველოდით, თქვენ ველოდით ყველა და იმიტომ არის ეს დებატები რომ ბიუჯეტის ხარჯები უნდა შემცირებულიყო. ეს ნიშნავს ბიუჯეტი უნდა შემცირებულიყო რაოდენობრივად. ბიუჯეტი კი არ უნდა ყოფილიყო 9.5 მილიარდი, უნდა ყოფილიყო 9.4 ან თუ ან რაღაც სხვა. ალბათ ამაზე მსჯელობა პარლამენტში გაგრძელდება, იმიტომ რომ როგორც ვიცით ოპოზიციას აქვს შეკითხვები ამ ბიუჯეტთან დაკავშირებით, მე ცოტა დრო რჩება და ამიტომ ცოტა მოკითხვა ეროვნულ ბანკთან დაკავშირებით. დღეს იწყებს პარლამენტი ამ ახალი ინიციატივის განხილვას, რომელიც გულისხმობს ეროვნული ბანკისთვის ერთ-ერთი მთავარი ფუნქციის ჩამორთმევას, გულისხმობს ზედამხედველობას. ასეთი შემთხვევა ჩვენ გვახსოვს 2008 წელს, კახაბენდოკეთის იდეა იყო ეს და მაშინაც გაკეთდა ის, მაგრამ შემდეგ უკვე ძალიან მალე დაუბრუნდა ეროვნულ ბანკს. თქვენი მოსაზრება მაინტერესებს, როგორც ეროვნული ბანკის ყოფილ პრეზიდენტს გეკითხებით ამ შემთხვევაში? ეს არის ძალიან დიდი შეცდომა. ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, არავითარი კავშირი მას ეკონომიკასთან არ არის. ეს არის ყოფენ ამას, ეს არის პოლიტიკური ზონა ხელისუფლების სხვადასხვა შტოს შორის. მათ დაინახეს, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტს ვერ დანიშნავს სხვა გარდა
დღევანდელი ქვეყნის პრეზიდენტისა, ვინაიდან მას აქვს ამის კონსტიტუციური უფლება და გადაწყვეტეს, რომ გაუყონა ვარგველაშვილს შუაზე ბანკი. Că vătăno Danishne Rolbankis președintișen, n-o gândesc în ceva chiar pe ce cuțitul banca da. Să mă gândesc rotsa banca să dăm credul lui supros dăm niște abțișen, anu martuieli umrale suba, da mă văzi de bit banca epșa se utcuată colaj. Isra mehcă da îți coagă președintii administrației am consultație bise sărcevat, știi de tweetadre, xais ganchiule bine. Pasuchi cuvârâi. Pasuchi rom constituțiura de ronuli banca smartuielu băs nici n-aș să cartulos președinti parlamentan ertat da mat. Da, da, ești constituție și axeneva. Totem, șurii tu tade, da, ești zebnas tu, ori tu tade, ești de ghid, ești na erihneba, ești leba, martla sukete si aruit, ești benade, ești naidan, ucoici, ești mob zebnot, vinme, ești sa perisipirom neba, magram, vertiare, zria procesie, da, palai, monatilovas mi-i reb, za experte, bizda, chance mi-i reb, monatilovas, aseti režim e djergerobit, da, za misa salme belie, ești pirom, da, virat sanate sau dan chiar da, nici neba, anume, legat se setuat, ahlobeli bankes directori, arame, da, nici neba, da, meni, romul, sfarto consensus, tehne. Eba cărmut genili. Magram, zustat amași e sahme, eronului bankis, tavari, aset cu atât, motamași bankis bedși, ari kveqnis prezidenti. Realul adekla, sa banko zidam khodolobis gamuslit, komerciuli bankebis uprosi, ministri, komerciuli bankebis sa ministro, shemotsmebeli tu, aset cu atât, metual ore tu ma controlebeli, ikneba. Es organu da, realul ad gamudisum zala uplebas inacilebs, an ukopen shuaze. Anu aravitari, da, ratkma unda, amit chemde zale am pushteba sahme. Mevi ca vii romul bankis prezidenti, zale am didi conflict im conda taurobastan, am chemt khovashi. Șecunez mega regulatorii, numele șeful Rogorț Inglisci, este Inglisma, da Inglisci, laboriste, Rogorț, este Iaket, Iaket, Benzali, Sule, Rogorț, IDF, da, este mega regulatorii, laboriste, este IDIA, este mega regulatorii, Ruat, Orieta, Șud, Orieta, Ruat și Mohta, Didi, finanțuri crizei, da, vala zilira Dazara, da, Inglisci, banca, da, Ise, da, obunez, Inglisci, Central Banks, Zedam Hedulubaș, Orieta, Cameci. Anu, zusta ta se mohta sa cartulași gaiuanes, da, mere mihuteno, eronul banc este gare și amas, arapris că te barșe uzlia, da, amai dus, eronul banc este dabrum au, da, sa zădam hedvolo instrumente bez gare și da, isev ga ertien, da. Anu, și ei lebe, igive mohta se, hat, mi-u hedot, didi țina am de gobi sa mitro, sau el topon țina am de gheam sa pleo banc, taurubas, este de timp, taurubas este de gambu cu atili poziția arda o pixere, viagere. Esca unii, da, eram taurubas, esca unii, da, era finanța sa ministru, și arată, am ca unii autorii, arsebanu. Reisul meci au dar reisul eva noi zic că cauți să sunt chiar și eșpa eșca unii dai dai ce da sam taurul. Da calde certigan s-a de baguaxos romemast cu arom cargi ține bătum taurul băsesc o din eba comercioli banca bis tranzacție. Da am ieșit de câmă uita esi dea. Eșu băut am canonis să setcot gamartele bis certeti și o ideologie ura să setcot gamcare bătu se amde și eșca unii dai ce la finanța ministrului. Așa rom tuilia magam taurul bă mici și rom rogurți că am canonis autorii găhtevam taurubă. Chiar poziția arda pixirea blogul și cu așa taurubă stărăbă. Im dachmare bă, zonă să taurubă el, scoală peri gacer de bă. Rato mugirs asete didi pasis gădahta Gavandil, Sahelis, Suplu, Umravle, Soba, Saruces, Suplu, Banki, Saulto, Pondi, Ganans, Hadam, Eurocap, Shirma, Zalian, Mzare, Drum, Asociația Sfalciocului, Zice, Dam, Degba, Arceti, Sakartoloși, Damuki, Debeli, Experti, Aruces, Sars, Garda, Sam Tarubu, Experte, Bisar, Omul, Tuici, Tunarian, Aruces, Arceti, Seriozuli, Ara Sam Tarubu, Cartuli, Organizații, Arceti, Sakartoloși, Arts, Uchouri, Give America, Sartu, Savaciu, Palata, Tu, Cartuli, Business Organizații, Arceti, Conieri, Adamiani, Ara, Gindatul, Aruces, Prezident.
არ უჭერს ოპოზიცია, არ უჭერს გარე ოპოზიციური პარტიები. მიუხედავად ამისა, მიდიან აი ესე ტანკებით ამის გატანაზე. რატომ? ეს იგი ძალიან უღირთეს. ანუ უნდა ვიღაცას რომ აკონტროლოს ბანკები, გააკონტროლოს ფინანსური მონიტორინგი სამსახური, წაიღეს ეროვნული ბანკი და მთავრობაში. ჩვენი კონფიდენციალობა დაცული არაა და საგადასახადო უკვე უყურეს. პირველად საქართველოს ისტორიაში მოხდა უკვე 6 თვის წინ ჩვენ უკვე ჩვენი ანაბრები და ანგარიშების სასამართლოს გარეშე კონტროლი შეუძლია საგადასახადო სამსახურს და უკვე ბოლოს თავდება ბანკებზე კონტროლი, რომელიც რეალურად კლიენტურის კონტროლს ნიშნავს. რატომ უნდა ეს რეპრესიულ სახელმწიფოს ვაკეთებთ? ალბათ ამ კითხებზე პასუხებს იმედია გასცემ საპარლამენტო უმრავლესობა, იმიტომ რომ განხილვები, როგორც თქვი, დღეს იწყება ზუსტად 1 საათში ქუთაისში ეკონომიკის დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის ხდომაზე იწყება აღნიშნული კანონპროექტის განხილვა და ბატონო რომ მე თქვენი პროგნოზი მაინტერესებს, თქვენ მე როგორც თქვენი საუბრინა გამომდინარე მივხვდი, ეს კორექტირება რაც ხდება ბიუჯეტის არ არის საკმარისი იმისათვის რომ კრიზისი დავძლიოთ, რა შეიძლება ველოდოთ ამ ყოველფრის გათვალისწინებით უახლოეს მომავალში დადებითიც და უარყოფითიც? უარყოფითი ის არის რომ ბიუჯეტი გაუარ და ის შემოსავლების სტრუქტურა უფრო ნაკლებ ხარისხიანია ვიდრე იყო დღემდე და ბიუჯეტის დეფიციტი გაიზარდა და ამას როგორც კი ცხრილს დავინახავ ჩვენ იმ წუთას მივხვდებით რომ იტყუება კიდევ ერთხელ ფინანსთა სამინისტრო, იმიტომ რომ დეფიციტი გაიზრდება და ის რომ მათთვის მნიშვნელოვანია რაღაც ასე ვთქვათ გულის მომგები ხარჯების გაწევა, რომელიც საბოლოო ჯამში მაინც აზარალებს ადამიანს. ისინი ფიქრობენ რომ თუ ლარი ისევ გაუარესდება, გაუფასურდება, ამას დააბრალებენ იმას გადაგიძეს და საბოტაჟს. ანუ ფიქრობენ საკუთარ პოლიტიკურ ასე ვთქვათ კაპიტალზე და არა ქვეყნის ბედს. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ საინტერესო საუბრისთვის. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი რომან გოცირიძე. მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრით დავრუნდებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ფასები, კვირის მთავარი ეკონომიკური თემა, სტუმართან ერთად. ეკონომიკსი, რადიო იმედიც პირდაპირ ეთერში,